ახალ საფეხბურთო სეზონზე ზესტაფონს წარმატებული სტარტი ჰქონდა პირველ ოფიციალურ მატჩში, რომელიც დავით ყიფიანის სახელობის საქართველოს ეროვნული თასის გათამაშების ფორმატში ჩატარდა. ზესტაფონი თბილისის საფეხბურთო კლუბ „გლდანს“ ესტუმრა. იმის მიუხედავად, რომ სტუმრები უპირატესობას მთელი პირველი ნახევრის განმავლობაში ფლობდნენ, ის მაინც უგოლო დასრულდა. სიტუაცია მეორე ტაიმის ნახევრამდეც უცვლელი იყო. ანგარიში 71 წუთზე ჯაბა ხმელიძემ პენალტით გახსნა. 87 წუთზე ზესტაფონელთა უპირატესობა 2-ამდე გაიზარდა, ჯუბა ხმელიძემ დუბლი შეასრულა. სათასო დუელში მასპინძლებმა გოლის გატანა მხოლოდ მსაჯის მიერ კომპენსირებულ დროში მოახერხეს. გოლი ირაკლი ხეცურიანმა გაიტანა, მატჩი 2-1 დასრულდა. მორიგ შეხვედრას ზესტაფონი 26 მარტს გამართავს ის თბილისის მერას, დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე უმასპინძლებს. მატჩი 13 საათზე დაიწყება. რაც შეეხება მარგვეთი 2006 ის ხონის იმერეთთან დამარცხების შედეგად გათამაშებას გამოეთიშა.